Ok, salvebit polas. Moqlet dges aset patara samashvelo sakmeshi vertobit. Situatsia shendegnairia, anu gushin daido posti, itkhoven shvelas, kerzot. Atenis sopheli aris erti aseti tsereti, sadats darchat patara tsuka. Rogorc vitsit, rogorc gvitkhres, aris zalyan didi tovli namkheri am sopelshi da მოუზადებელი მექანიზმის გარდა ვერცერთი მექანა ვერ არის იქ გარდა სამხედიანებისა. მე გავოდი სურვილი წასვლის, მოკლედ წავალთ და ვნახავთ როგორი სიტუაცია დაგხვდება და ზუგასაც გადავარჩენთ და რაც თავარია ბიჭებო ყველა მოაკეთოთ სიკეთე, სიკეთე და სიკეთე. აბადროთ დავით. ამოვედით. აგე პატარა წერეთი. აქედან უკვე დაახლოებით 1-2 კილომეტრშია და მანქანა თითქოს ცოტა პატარა წინახიძე ხმა აიღო და ვასვენებ, ამიტომ სულ ბოლომდე რო არ ჩავშალო და მშვიდობით ჩავდით სახლში. ნახოთ მოკლედ მიდიოთ ახლა გზათ ერთი რათიჩი ხვდა რომელმაც ზუსტად იცის რომელი სახლია და სად არის სად უნდა იყოს ძაღლი და ნახოთ ახლა მივალთ ბოლომდე და იმედია ცუდა სახლში იქნება. მოვედით.
ესეც ასე მოვედით. ეხლა თავარია ის ახლი პუტ, სადაც ძაღლი იქნება. როგორც ვითხრეს, მარტო ეგერთ სახლია გადახურული. მარტო მაგ სახლს სახურავი ნახოთ. აი, აქ გამოჩნდა. ეს სახლია. როგორც სახურავი აქვს. Чети тут сахцет сахц сахровия. Опа. Вот сосед. Сахшунда это шурицу. Эй, гера, не сусали. Э? Пичо! Оо. Тоцхалия, тоцхал. Мандари. Оо. Оди. Садари, аба член. Оди, а. Оди, оди. Аба сай. Члени цугри. Ах, гальгалиш. Где чё рисуешь? Цугли. ცეცხლიმზეს ფესვიცას აზრი გზას სოდნა ერს არ სიდროს ხელი ხერ ჯანი გულს ზერაშორს იქაც თოვს ბარდნის მთე იქაც წვიმს, იქაც თოვს, იქაც დევს. ამოვედით შვიდობით, შვიდობით მოვიარეთ. ეს ჩვენი პატარა სამაშველო ტური ასე დავარქვათ. ძაღლიც კარგად არის, ჩაბარდა სანდო ხალხს და ხაზი მინდა გავუსვა ჩვენ კლუბს. ჩვენი კლუბი Offroad Club Gori
კლუბი ნდობა. ყოველთვის მზად არის და ყოველთვის მზად იქნება თითოეულ ჩვენთანგანი, რომ მსგავს სიტუაციებში ხალხს დაუდგეთ გვერდით, თუ რამე დაგჭირდებათ, ქვემოთ იქნება მითითებული ჩვენი კლუბის ლოგოც და მისამართიც და აუცილებლად დაგვიკავშირდით, ყოველთვის გვერდში დაგიდგებით, რაც არ უნდა მოხდეს. წარმატებები ყველას დროებით.